Сария Кастрасгаз Тбилисис საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი უნდა შემოვიყვანოთ. Მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ ჩვენთან სასაუბროდ. გესმით ჩვენი ხმა? Კი, მესმით, მოგესალმებით. Ека, პირველ რიგში მაინტერესებს, ну, ყველას გვაინტერესებს და განსაკუთრებით ჩვენს მაყურებელს და ჩვენ თვითონაც, რადგანაც ჩვენ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები ვართ ამ შემთხვევაში, არ ვართ ჟურნალისტები და სხვებზე მეტ ინფორმაციას არ ფლობთ ამ თემაზე. რუსთავის ტრაგედიასთან დაკავშირებით თუ იცით კონკრეტულად რაიმე სიახლე ხომ არ არის გამოსული, რაც ჩვენამდე არ მოვიდა, მაგრამ თქვენამდე უკვე მოვიდა. Იცით რა სამწუხაროდ ჩვენ ამ ინფორმაციას არ ფლობთ, იმიტომ რომ ჩვენი მოქმედების არეალი რუსთავზე არ ცელდება, ჩვენ მხოლოდ თბილისის ტერიტორიით შემოვიფარგლებით და შესაბამისად ვიცით მხოლოდ ის, რაც იცით საზოგადოება მანო მედიის გავრცელებული. კარგი, მაშინ პირდაპირ რაც საზოგადოებას აწუხებს, მაგ კითხვებით მოგმართავ, თუ შეიძლება, ანუ გუში ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ზარი შემოვიდა, მე რეკ Facebook-ის გვერდზეც მოგწერეს. გავბრუნე, ანუ ყველა საინტერესებს რეალურად რამდენად მზად არის ასტრანგასი და გააჩნია ეს რესურსი რომ თითოეულ ოჯახში რაღაცნაირად ეს შესამოწმებელი სამსახურები ჩაატაროს, თუ არც ვიცი რა ქვია ამ სერვისს. ამ სერვისს ქვია რომ შეამოწმოს რამდენად უსაფრთხოა. გაზი ენის გასატეხია, თავი მგონი ეხა სცენაზე გასვლის წინ და მომიწეს. ანუ ხო, ავალდებულია თუ არა თქვენი კომპანია რომ ასეთი ტიპის სერვისი თითოეულ ოჯახში ჩაატაროს დედაქალაქში? გასაკვირველია, ჩვენ თავს ვიბალდებულებთ რომ ყველა აბსოლუტურად ყველა ჩვენს აბონენტთან, ყველა ჩვენს ოჯახში შევიდეთ ზამთრის მოახლოების წინ. ეს ხდება და 1 ოქტომბრიდან იწყება პროექტი და პროგრამა უსაფრთხო ზამთარი, რომელიც უკვე დედაქალაქის მასშტაბით მოქმედებს 18 წელია და ყოველწლიურად სულ უფრო და უფრო და უფრო მეტი ადამიანი ერთვება ამ პროგრამაში და ამ პროგრამის ფარგლებში ყველა დაინტერესებულ აბონენტს კომპანია უსასყიდლოდ შეუმოწმებს გაზის დანადგარებს, აბონენტებს, რომელთაც ეჭვიეპარებათ მათ ბინებში დამონტაჟებული გაზის გამაწყობლების, გაზზე მომუშავე წყლის გამაცხელებლების გამართულებაში, შეუძლიათ ნებისმიერ დროს დარეკონ კომპანიის ბიზნეს ცენტრებში და კვალიფიციური სპეციალისტები უსასყიდლოდ შეუმოწმებენ გაზის დანადგარებს. ეს სერვისი უკაცრავად დავასრულებ, ეს მთელი წლის განმავლობაში მუშაობს, მაგრამ განსაკუთრებით აი ეს ზამთრის მოახლოებასთან ერთად, იმიტომ რომ ვიცით რომ უკვე მასიურად იქნება მოსახლეობა, დიახ, აი ამ გაზის დანადგარების ჩართვა და გამოყენება და უჩნდება უამრავი კითხვა, რამდენად გამართულია, რამდენად აი ეს გაზისთვის კამერა არის ხელშეუხებელი, მთლიანი. ასე რომ თუნდაც რამდენჯერმე წლის განმავლობაში მოხდეს ჩვენი თანამშრომლების გამოსახლება, გარწმუნებთ რომ ჩვენ გვაქვს შესაბამისი მოცულობები, ჩვენ ქმნით ზამთარში დამატებით ბრიგადებს და აბსოლუტურად ყველა ასეთ ზარზე მაქსიმუმ 1-2 დღეში ჩვენი თანამშრომლები მიდიან, უთანხმდებიან კონკრეტულ დროზე და მათ უწევენ კვალიფიკაცია. ძალიან კარგი, ანუ რესურსი გავიგეთ, რესურსი გაქვთ, რამდენი ზარით არ უნდა შემოვიდეს, თქვენი კომპანია ძლიერდება ზამთრის. თქვენი ინიციატივით თუ ანხორციელებთ სანამ მოქალაქე დაგირეკავთ. თუ მოთხოვნა არის, რატო უნდა განახორციელოთ? არა, როგორც მეხუთი, მაინც ანხორციელებენ, მაინც ამოწმებთ ხო რეალურად თუ არა? არ იცით როგორ არის, ჩვენ რეალურად, ანუ აი ასეთი გეგეერი, ანუ ეს არის ზამთრის გეგმიურ გამაფრთხილებელი შემოწმება, ასევე დახით რევიზია, ჩვენ ამას მაინც ვამოწმებთ. ეს როდესაც შედის ჩვენი წამკითხველი, თუმას უხდება ბინაში შესვლა და ნახულობს რიცხვს, ან რაღაცა საეჭვოდ მიიჩნევს, ამას მაინც ამოწმებს და წელიწადში ერთხელ ეს შესაბამისი ფორმა არის სავალდებული. აი რას გული, აი გაზის გამანაწილებელი კომპანია, დიახ, და ამიტომ აი ეს საბუთები ივსება და წელიწადში ერთხელ ჩვენ ამას მაინც ვაკეთებთ, მაგრამ დამატებით აბონენტების ხომის რამდენჯერაც მათ ეს ძალიან მისასალმებელია. კონკრეტულად რას აკეთებენ, ის მაინტერესებს. ხო, ძალიან მისასალმებელია, მაგრამ იმიტომ რომ გუშინ რამდენიმე თქვენმა აბონენტმა ჩემთან სახშიც იგივე მოხდა დაახლოებით და დაგვირეკეს და გვითხრეს რომ აი ცოტა გულგრილად უძგებიანო თანამშრომლებიოს, ანუ შემოწმებაში ასე შორიდან შეხედავენ მიდიან დათვალიერებინო და უშუალოდ აი კონტაქტში არ შედიან იმ დანადგარებთან რომ გაარკვიონ უშუალოდ არის თუ არა გაჟული კარში რა სანთებელი საქმე არის. თუ მე ძალიან მიჭირს ახლა აი ასე დისტანციურად აი ამ პრეტენზიებზე პასუხის გაცემა, გარწმუნებთ რომ ჩვენთან ასეთი პრეტენზია არ შემოსულა. თუ კონკრეტულად რომელიმე თანამშრომლის მხრიდან იყო გადაცემა, რაშიც მე ძალიან ვეჭვობ, იმიტომ რომ ყველა აი ამ გამოძახების შემდეგ ეს თანამშრომლები და ეს ბრიგადა, ვინც გადის ადგილზე, შესაბამის ოქმს ადგეს და ამას აწერს ხელს და ღმერთმა გვაშეროს ყოველს, მაგრამ უბედური შემთხვევაში თუ ან რაღაც ტრაგედიის შემთხვევაში ისინი არიან პასუხისმგებლები, ამიტომ არ მგონია მათ თავის თავზე აიღონ ზედმეტი პასუხისმგებლობა, გულგრილად მოეკიდონ და არ შეამოწმონ ამ გაზის დანადგარებს.
ასე რომ ამას ნამდვილად აკეთებენ, მე გეტყვით თავი პრეტენზიის წყაროს, სადაც არის, ანუ მოსახლეობა აი ამ კონსულტაციების და რჩევების გარდა ითხოვს ხოლმე მათგან შეკეთებას. შეკეთება უკვე ჩვენს კომპეტენციაში და უფლებებში ნამდვილად არ შედის და არც შესაბამისი რესურსი არ აქვს. ამისთვის უკვე უნდა მიმართონ კვალიფიციურ სპეციალისტს. რომ ვეუბნები. მაშინ გამიჯვით ესეთ. ან არ ვარგა. დიახ. ანუ დაუშვათ იმ მომენტში, როდესაც თქვენი სერვის მენეჯერები ან ხელოსნები მივიდნენ უშუალოდ ობიექტზე აბონენტთან სახლში და იქ აქვს ადგილი გაჟონვას. როგორ ხდება? აი შემდეგ რა ხდება? აი ავტომატურად უთიშავთ, თქვათ ეუბნებით? არა, არა, თუ ხდება, რასაკვირველი, თუ ჩვენ ვატყობთ, რომ აი ხდება გაზის გაჟონვა და იქნება ავარიული სიტუაცია, ამ შემთხვევაში მიდის იქ საავარიო სამსახური და არა ეს სპეციალისტები, მაგრამ თუ ჩვენ ვატყობთ, რომ გაზის დანადგარის ჩართვა შეიძლება იყოს სიცოცხლესთან შეუთავსებელი და საშიში, ჩვენ რასაკვირველი ამ გაზის დანადგარს ქსელიდან ვაერთებთ, ვთიშავთ, ანუ ვაფრთხილებთ მოსახლეს უხსნით, როგორ უნდა იყოს ის სწორად დამონტაჟებული ან საერთოდ შესაძლებელია თუ არა ამ ხელსაწყოს გამოყენება, მაგრამ თუ ფაქტია გაჟონვა, რასაკვირველია ხდება მისი ლიკვიდაცია, მაგრამ თუ ნეუბნებით, რომ ხელსაწყოა დაზიანებული, ხელსაწყოს შეკეთებას ჩვენ არ ვახდენთ. თუ მრიცხველია დაზიანებული ან აღეცხვის კვანძი, მის შეკეთებას ვახდენთ. ანუ რაც ეკუთვნის ას ტრანსგას, იმის შეკეთებას ბუნებრივია თქვენ თავზე იღებთ, ხოლო რაც არის პირადი საკუთრება აბონენტების, ამის შეკეთება მათევალებად. მათევალებად უკვე კვალიფიციურ სპეციალისტებს შესაბამის რჩევას, მისამართ ტელეფონს ჩვენ ვაძლევთ, რომ აი ასეთ ცენტრს შეუძლიათ მიმართონ, საერთოდ გამოიძახონ კვალიფიციური სპეციალისტები და გაასწორებთ.